დღეს ყველაზე ბედნიერი ადამიანი ვარ და ასევე მინდა გაგაბედნიერო თქვენს. ამ ვიდეოს უყურეთ ბოლომდე, ძალიან დიდი თხოვნაა და გადააზიარეთ და არც გადაახვიოთ. ვინ მინდა რომ გავაბედნიერო ამით? ის ხალხი, ვინც მიყურებს. მარტო გამომწერები კი არა, საუბარი არის ზოგადად იმ ხალხზე, ვიზეც ახლა ვისაუბრ. ყველამ კარგად იცის, ჩემმა გამომწერებმა და მოსმენილი გაქვთ როგორი რთული ბავშვობა მქონდა. როგორი ტანჯვა, წამება მაქვს გავლილი, ტყე, ღრე, სიცივე, ომი, ყველაფერი მაქვს ნანახი. აი, ვეღარაფრით ვეღარ გამაკვირებთ. არავის არ მჭირდებოდი, არც მწერდნენ, არც მირეკავდნენ, როცა გაჭირვებაში ცხოვრობდი. მარტო ერთი მაღალ ღმერთს მჭირდებოდი, სხვა არავის. და დღემდე ვჭირდები ღმერთს, რომელიც მეხმარება ყველაფერში და მადლობა ამისთვის. აი, ორი აზრი არ არსებობს, ყველაფერი ღმერთიდან მოდის და ძალიან დიდი მადლობელი ვარ და ყოველთვის ვიქნები. რო დაინახეს, რომ იქ რაღაც ბიზნესი დავიწყე, აქეთ რაღაცები დავიწყე. უცებ საახლობლო გამომიჩნდა, საშინაურო გამომიჩნდა. მიხვდით? ხან ერთმა მთხოვა ფული, ხან მეუბნებდა, ეხლა მეცოდებოდა, იმიტომ რომ მაინც ერთად ვარ გაზრდილები, წლებია ვიცნობთ. ერთს დავეხმარე, ორს დავეხმარე, 3-ს, 1000 და ასე შემდეგ. ეხლა ამ ბოლოს რაც მქონდა გასესხებული ფული, ხო? აი არ მინდოდა მართლა ამ ვიდეოს ჩაწერა, მაგრამ უბრალოდ მინდა რომ მოისმინოთ უყურებთ. მინდა გაგაბედნიეროთ, ვისაც მე ვასესხებ ფული და მითხრა რომ 2025 წლის ბოლომდე მოგცე. არც ერთ ადამიანს არ აქვს ფული დაბრუნებული. და რით მინდა რომ გაგაბედნიეროთ. ძალიან ბევრი მაქვს გასესხებული ფული და თქვენი ბედნიერება იქნება იმაში, რომ ეს ფული, რაც გქონდათ მოსაცემი და თავის დროზე არ მომიტანეთ, მე თქვენგან ფულს აღარ ველოდებ. მე თქვენთვის მიჩუქნი. ამაში იქნება თქვენი და ჩემი ბედნიერება. უბრალოდ, როცა იტყვით სიყვას, როცა იტყვით დროს, თავის დროზე ყველაფერი უნდა მოიტანოთ. აღარასდროს არავის არანაირ ფულს მე აღარ ვასესხებ. იმიტომ რომ ძალიან დიდი სკოლა გამოვიარე. ასე რომ, გადააზიარეთ ეს ვიდეო და ყველამ გაიგოს ის, რომ მე აღარც ფულს გსესხლობთ არავის. პირადად ვერ დაგიწყებთ უყოლას რეკვას, იმიტომ რომ ძალიან ბევრები ხართ. ეს ჩავწერე ეს ვიდეო თქვენთვის. მიჩუქნია თქვენთვის ფული, რომელსაც ერქვა გასესხებული. თქვენ ჩემი ვალი აღარ გაქვთ. იხარეთ, იბედნიერეთ და ღმერთმა გამრავლოთ და სულ იყავით ესეთი ბედნიერება. თავარია, გადაეჩვიეთ ტყუილს. ვალს როცა აიღებთ, თავის დროზე ადამიანს უნდა მიუტანოთ.